მარტო არ წახვიდე ხო იმას ნიშნავს, იმას კი არ ნიშნავს, რომ ვიღაცამ წაგიყვანოს თავი ჩქუაზე. ნიშნავს, რომ შენ იქ მიდიხარ, სადაც შენ გინდოდა წასვლა, უბრალოდ ვიღაცა ამას ესწრება. მაგალითად, კოუჩინგის პოპულარობა ბოლო დროს და ყველა მეტნაკლებად ინტერესდება ამითი, იდეაში კოუჩინგის ტექნიკა რომ ნახოთ, საერთოდ არაფერს არ აკეთებს ის გარდა შეკითხების დასმის, ასე ვთქვათ, და ყურადღებიანი თუ რაღაცა სიღრმისეული მოსმენის, ხო? უფრო ასეთ რამეზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ არ ამკითხე მოამბეები, ესე იგი ისევ და ისევ ჩვენ კულტურაში, რომელიც ეგრევე გეტყვის, შენ რა უნდა ქნა და რა უნდა გექნა ადრე და მომავალში რა უნდა ქნა, მოკლედ ეგ არაფერს არ გიშველის, ასე ვთქვათ. თუმცა ეგ პრობლემა ხო გვაქვს, მაგრამ ყველა მაგას ხვდება და რაღაცნაირად იზოლირდება ამ არამკითხე მოამბეებისგან. ოღონ მე ის ხდება, რომ მარტო ვდება. ანუ იმის ძიებას, ხო, მე რო ვცდილობ, რომ ვიღაცაებს, ესე იგი, ვისთანაც მე ვმუშაობ, აი ახლა პროფესიულ დონეზე, ეს ხალხი ამბობს, რომ აი არაადეკვატურად გახარებულები არიან ხოლმე ერთმანეთთან ურთიერთობით. არაადეკვატურად ჩემ მოლოდინთან, არაადეკვატურად მე მეგონა, რომ გაცილებით მეტი გეპი იყო და მოკლედ აი ესე შედან ადამიანები, აი აქ შესვენებაზე რომ წარმოიდგინოთ, რომ ორმა ადამიანმა ისაუბრა, აი ესეთ მარტივ საუბარს უბრალოდ რაღაც ერთ ცნობიერ დონეზე რაღაცა სასწაულების მოხდენა შეუძლია და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მანდ ექსპერიმენტების ამბავია და იმ ხალხის პოვნის ამბავია. მოკლედ, მაგალითად, ალბათობა იმისი, რომ რახან ვიღაცა ცხოვრობს იმავე კორპუსში, სადაც ჩვენ, მას კონდეს ისეთი ინტელექტუალური და რაღაც საჭიროებები, ხა ეგ რატო უნდა დაემთხვეს? კორპუსში ცხოვრება მეზობლობა, ვერანაირად მაგას ვერ. სამსახურში უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაცა ერთი სირთულის საქმეს თუ აკეთებს, შეიძლება უკვე რაღაცა სიახლოვე იყოს და რაღაცა ისა, ხო? ძებნა უნდა, მოკლედ, ეგეთ ხალხს უნდა ძებნა. და ეგეთი წრის პოვნა, ეგეთი სამეგობროსი, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური სამეგობროსი, რომელიც მაგ საზღვარსაც იცავს, რომ თავისი რჩევებით, ესე იგი, არ შემოეტენოს ზედმეტად, ეგ ძალიან მაგარი, აი ერთ-ერთი მთავარი, რასაც ჩვენ ვიტყვით, ესე იგი, რეცეპტებში, არის ეძებეთ ადამიანები, რომ ზადარიან, რომ ხელი ჩაკიდონ და არ მოგიჭირონ და არ წაგათრიონ არსად, ასე ვთქვათ. ანუ თან ხელი ჩაკიდონ და თან რაღაც თანაბრად და ადამიანურად ერთ დონეზე. იყოთ.